დღეს ჩავრთეთ ქვაყრელის ატომის ადგური, იყო რაღაცა ტექნიკური პრობლემები, რომელზეც აქტიურად მუშაობთ მელიორაციის კომპანიასთან, თუმცა ისიც აღსანიშნავია, რომ რიგი მელიორაციის ინფრასტრუქტურა 10 წლეულობით იყო გაუმართავი, დღეს მდგომარეობით საკმაოდ ბევრი საქმე გაკეთდა, ბევრი საქმე კეთდება, მაგრამ ვაცნობიერებ, რომ მოსახლეობის მოთხოვნილება იზრდება. Da, am zis că am din reactivul atunci au avut melioratul compania asta, a se uocloes, mă vor și ceai toba, uocloes, treb și ceai toba, s-a sirătis atunci s-a turida, maximul rot, sunt lucruri, o să clăuz, mă tocmai le vedeau acum acum. S-ați scăzut altan dacă au și rebit ca spis municipal de ce soplist arumat gen lebis gan covel triura tu rept informația tu sadra tahmare va cire de ba mosah leobaz guvernii și artul lobit activura tanam și omul meliorația stan romelic guidgaz gurci am sa chit hebis mogoare ba și trei șair to cu ahruri sa tomul sat guri romelic sa tomul sat guri danac mieț o debat doi si scholis cracalis mosah leobaz s-ar scăzut cali uahloez dreb și ceai toba sa sireti sa tomul sat guri რომელიც სამი წლის წინ აშენდა, საკმაოდ ძვირადღირებული პროექტი იყო და ამ სატომბო სადგურით დაახლოებით 6-7 სოფელს მიეწოდება სარწყავი წყალი და ამ სოფლის საკითხიც მოგვარდება უახლოეს დღეებში. Გარდა ამისა, ველოდებით კავთისხევის სატომბო სადგურის ჩართვას, საიდანაც სარწყავი წყალი კავთისხევის ახალქალაქის, გარიყულის და ახალციხის მოსახლეობას მიეწოდება. Ყოველდღიურად შემოსული ინფორმაციების საფუძველზე ვახდენთ რეაგირებას და მელიორაციის შართულობით ვაგვარებთ იმ საკითხებს, რაც აწუხებს ჩვენ მოსახლეობას. კასპის რაიონს ემსახურება თეზიოკამის სერვის ცენტრი მელიორაციის კუთხით. Ამ ეტაპზე დინებით მიეწოდება წყალი მდინარე თეძამიდან და მდინარე ქსამიდან. Უკვე გარემოპირობებიდან გამომდინარე საჭირო არის მექანიკური აწევის სისტემების ჩართვა. Am etapă ჩართული არის თეძმის პირველი სატომბის სადგური, ჩართული არის ჩაერთვება სასირეთის სატომბის სადგური, შემდგომში პარალელურად ასევე ჩაერთვება კავთისხევი და ზემო ხანდაკის სატომბის სადგური.